მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ვითამაშებ ARK Survival Evolution-ს, როგორც დაკვერდით, რომ მე დინოზავრების თამაში ვიპოვე, მეთქი აგერ ეხლა შევასრულო. თქვენ ცოტა შეასრულოთ, გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და რაპტორი მოვიშინავო და ამ წუთას მე სახლში ვერ მიდი. გზა დავკარგე. ზევით უნდა იყოს ჩემი წავიკითხე, აბა სად? ამ გზით რო ვიგ ვიცი, მაგრამ აი აქედან ხო არ უნდა წავიდე, მე იქედან წავედი. აი ეხლა ვითომ მაგრა გაიგეთ იქედან რო ვხდი. გაიქეცი შვილო. საითაა სახლის? მგონი იქედან ხო? სახლი დავკარგე რაიმე. სახლში მივდივარ, რომ მეორე რაპტორი ვნახე. ცუდადაა თუ კარგად, ცივი აკლია თუ სიცხე. თბილა თუ ცივა, შია თუ არ შია და ჯანზე ვარ. როგორ მაინტერესებს ეხლა გზა? აი სახლის გზას ჯერ ვპოვდი, ეგეთი ამბა გახსნათ? ჩემი ხმა თუ არ ისმის, დამიწერეთ კომენტარებში, მაგრამ არ მიწერთ, იმიტომ რომ მე კომენტარები ძალიან მიხარია. ცუდიც და კარგი. ეხლა YouTube-იდან წადი, ეგ არ გამიხარდება, იმიტომ რომ მერე რა უნდა ვაკეთო, მარტო რო ვთამაშობ, გამოკრუებული ვარ და მარტო ძალიან ჯანზე ვარ. ლაპარაკობ მაინც სიტყვებს ვიგონებ. კარნო? არა ძმა, კარ. წავედით. მანდ თუ კარნოა შენი სახლი, მანდ არა. აი ამათი გზით დიდებს რო ხედავ. ე, სინოცერატოფსები! და გასწორებდა, მაგრამ არ ვიცი ეხლა რო დარტყამ შემოგიტევენ თუ რას გიზამთრებენ. ანუ როგორ უნდა მოიშინავროთ დინოზავრი გეტყვით. ხელით უნდა მოკლათ და კომპიუტერში რავი თოფით შეგიძლია და ბოოთ, ანუ შევგესალთ შეგიძლიათ კიდე მოკლათ. მაგრამ ტელეფონზე სულ სხვაგვარადაა ყველაფერი. თუ ხმლით მოკლავ ან რამე იარაღით, მოკვდება და თუ ხელით უტყან ბევრს. იგი დაიძინებენ. მერე ჩაუდებ საჭმელს, ანუ აჭმევ და ესეც თქვენი დინოზავრი რა. ბაზაზე მე ბევრი დინოზავრი მყავს, მაგრამ სახლს რო ვეპოვე, მგონი აქეთაა. კი, მგონი აქეთ. არა, აქეთ არა. იქ რაპტორი იყო ეხლა? ხო, რაპტორი არ იყოს. მე რომ მყავს მე გამეკიდება. რაპტორია, დავტოვეთ. სახლს ვერ პოულობ როგორ წავიდე. სილს უნდა თავი შემოწირო, სახლი დავკარგე. აა, მგონი აქეთაა. დოუდები არიან და აი ესენი რო არიან, მივხვდი რომ აქეთ არიან. არა, მაგათ მიუშინავრებას ძალიან კაი იქნებოდა. როგორც ხო იმედია არ მეშლება. საშემეშალა. აი მე პირანიები. ადი წყალიდან, ადი, ადი, შვილი, შვილი. აქ ვეღარა მოხვალთ. სახლი დავკარგე. წამომიღო რუკა, მეც მაგარი ვარ. რა ვარ ესეთი? My baby, my baby, my baby, say.. მგონი უფრო თავისადაა სახლი მიხედეთ. ლეველ 10 და ლეველ მგონი 20. ხო. მეტ რო გუშინ ვიყავი აქეთ. რაპტორების მოსაშინაურებლად. და გუშინ მოვიშინაურე ერთი ცალი რაპტორი და მყავს სახლში. ეს სინოცერატოპებს გავს პაჩი. ჩიშინოზავრი ვარ. პაჩიშინოზავრი. რაპტორია დედა? არა, ეხლა მე რაპტორს ვერსად ვერ ვხედავ. რაპტორი არა. აუ, რა ვქნა ეხლა სახლზე? სახლი წინ არ არის. მანდეთ კარნოტავრი იყო და კარნოტავრები ჩემი ბაზისკენ არ არიან. იმიტომ რომ არასდროს შეხვედრი, არასდროს მინახია კარნოტავრები ჩემ ბაზასთან ახლოს. ორი კვარცხლია. ეს აუ რა ვქნა ეხლა სახლზე? დოკლაპიევით ვიყო აქ? აი ჩემი რაღაც. აქ დამიძინია მე. აქვეა ბაზა. გამოდის. აქვე რა, ანუ ცოტა ახლო მახლა. ტრიცერატოპსი? Yes. Yes. ხო ვიცოდი, აი ეს კლდე, ამ კლდით მე ვცნობ. აი, ამ ქვებითაც. აი, აქეთ წინ არის ახლა ჩემი ბაზა. წავედით ახლა სახლისკენ. აი, ვიპოვე ძლივს. ძლივს ვიპოვე. აი, ვიპოვე ძლივს. მოვედით ბაზაზე. მოვედით ბაზაზე და ამ რაპტორის კეთილი იყოს ამ რაპტორის ფეხი ჩემს სასახლეში. რაპტორებს ერთად დავაყენე. ძალიან მოუხდება. ეხლა ბაზაზე ცოტა უფრო უსაფრთხოდ ვარ, იმიტომ რომ ბევრი დინოზავრი რომ მყავს და რამე შემომივარდეს ბაზაზე, მაგალითად კარნოტავრი ან ტერაზინოსი, კი მე ჩემი რაპტორი! მეორე რაპტორი. რაპტორები გამოვიდნენ. აი რაპტორი. აი ეს არის რაპტორი, რაპტორ გულები, რაპტორ გულები. ანუ ერთი არის გოგო, ერთი არის ბიჭი, მაგრამ არ ვიცი რომელია გოგო და რომელია ბიჭი. მერე ისინი თუ დადებენ კვერცხებს, რომელი რომელისა გოგო. აა ეს ყოფილა გოგო. Female. და ეს აა ეხლა გავიგე სქესის გაგება. ბიჭი და გოგო ეხლა კვერცხებს დაყარნიან და რაპტორებს გამოჩეკავენ და მოკლედ თქვენ აღარ წაგიყვანთ თუ ეს ორსულად გახდება რომ აი ეს გოგო. ბიჭიც აქ ექნება ეხლა რომ მერე ამიტომაც გოგოს არ ვბენინებ. და არც ბიჭსაც. სადაც თქვენ უნდა გატანოთ ბევრი. მერე კიდე მოვუშინაურებ რაპტორს, მერე კიდე ბევრი რაპტორი მინდა რომ რაპტორების სქროვა მკავდეს. მერე მოვუშინაურებ კარნოს, მერე მოვუშინაურებ დიერ ანუ დაირ ბეარს მოვუშინაურებ, გაჩვენებ სულ ეს დაირ ბეარ ხო? დიერ დათები რა, მოკლედ. ეხლა სტოპ, არ გამომკვდეთ, იმიტომ რომ შენ ხარ ურსულა. მოკლედ ცხრა არსება მყავს ბაზაზე. ერთი არის იგუანადონი, მეორე არის პარაზავრი, მესამე არის პარაზავრი, მეოთხე არის პაჩი, მეხუთე არის ფიომიო, მეხუთე არის ფიომიო, მეექვსე არის ფიომიო. სამი ფიომიო მყავს. კიდე მოვუშინაურებ პარაზავრს და ფიომიოს. და რაპტორებს ეხლა რა თქმა უნდა მოვუშინაურებ. ყველაზე დიდი ლეველი ჯერჯერობით მყავს ეს. ეს პაჩი არის მეილი, ესეც მეილია, ესეც არის მეილი, ესეც არის გოგოა. კაი, მე მოვუყვან ამას გოგო. ბიჭო, ესენი შეყვარებულები არიან. მაგრამ ამას თუ ქმარი არ ყავს, შეყვარებულია. ამის კვერცხი იგდო აქ, მაგრამ წაიშალა ბიჭო. ფაილებიდან წაიშალა, იმიტომ რომ კვერცხი ნახევარი საათი დიდია და მერე იშლება და რაპტორებზე არ იცი რაპტორის კვერცხი როგორ მოქმედებს. მერე სტეგოზავრებსაც მოვუშინაურებ, მოკლედ რაპტორებო, თქვენ გაიხარეთ. ბავშვები გააჩინეთ. აუვისწყდება, რომ დინოზავრები ძუძუმწოვრები არ იყვნენ. თორე ძუძუმწოვრები რო ყოფილიყვნენ, რო გაჩნდებოდა ის ბავშვები, ხო რა გაჩნდებათ დინოზავრები. და არა კვერცხი. კვერცხი იშლება და დინოზავრი რო წაიშლება, გაჩნდება, ეხლა ხო არ წაიშლება დინოზავრი, ხო? ხო და ძალიან ცუდი რომ ძუძუმწოვრები არ იყვნენ. დინოზავრები კვერცხოსანები იყვნენ. კაი, მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. შემდეგ ვიდეოში ჩვენ მოვიშინაურებთ კარნოტავს. აი, შემდეგზე არ ვიცი, მაგრამ კარნოტავს მოვიშინაურებთ უახლოეს მომავალში. რაპტორებსაც მოვიშინაურებთ. რა კითხვაა ეგ ეხლა რაპტორები? Level up, level up, level up. აბა level up, level up-ი. რა გამოვუმატოთ. სიცოცხლე 48 ემატება, დარტყმის ძალა 7% ემატება, სიბრილე 1% ემატება, სიმძიმის შეკავება 5%. იყო სიცოცხლე. ანუ რაპტორი გოგო არის level 29 და ბიჭიც არის level 29. მოკლედ გოგო და ბიჭი რაპტორები არიან, ძალიან კაი, მოკლედ. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. ჩვენ მოვიშინაურეთ კიდე ბევრ რამეს. თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მოკლედ ვიდეოც გამოვა. ეს ვიდეო ავიდეს რამდენ ლაიქებს უძლებს მინდენის, უბრალოდ ერთი ლაიქები არა რა, გთხოვთ. აი 10 ლაიქზე შემდეგი ის გამოვა. 10 ლაიქზე, იმიტომ გთხოვთ, რომ რა ბევრს რო ვითხოვ 10 ლაიქ. 7 გამომწერი მყავს და ვიდეოებს ერთი ლაიქი და ის 6 რა ხდება არ ვიცი. ეგ დაიკვდით, მაგრამ ამ რაპტორს აქვს სიცოცხლე 497, ამას აქვს 458. აი მოკლედ ნახვამდის, დაალაიქეთ ვიდეო, გამიწერეთ არხი და შემდეგ ვიდეოში ბევრ რამეს მოვიჩინაურებთ..